მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ ნიკა და დაგიბრუნდი თორგი Brawl Stars ვიდეოში და თუ დააკვირდებოდი ჩემ ჯემს, მიხვდებოდით რომ 125 გემი მაქვს ჩადო და დააკვირდებოდი. არა, ჩემი. ჩემ დავყიდნობ Brawl Pass. ჩემ პირველი Brawl Pass-ი აკაუნტი. შენ გვეძო ვინ ზის? Mr. Zgarbi, მის ახს ლინკი აღწერაში იქნება, მიესალმე ხალხს. გაგიმარჯოთ. რა ისტორიული მომენტი არ ხსე. არ ვყიდულობს რომ შემდეგ Brawl Pass-ს ვყიდულობ. ნახლავ და მაგიგანებ შემოგწერავ. კაი, ვიყიდულობ. და ვიყიდე. აუ, რა მაგარი ეფექტი აქვს ჩემს. აუ, ჩემი კაი. არი პირამიდა. მე პირველად ჩემ აკაუნტზე Brawl Pass. მეგობრებო, ავიღეთ ეს უმაგრესი ტერილის სკინი. დრო 1 3 5 7. რა მაგარი დებილი რაკელი როკე. Sorry, Superstar. ავიღეთ ეს პოინები და რაღაცები მოშორებ პარერამ. Open box გიხსენ. და მიდგას. დავა. მიგიქდე მიდკორუსპი. დავა. Piper-ის გაფრაზების და Frankie-ის ეპიკი. საღოლ. კაი, ავიღოთ ეს კოინიც. რამდენი კოინები იქნება ჩემი? 1,000,000. და და კოლონელ რაფსი ბიჭო, რაფსუნა ადგილზეა. აი, მენა ჩემი წუგა ადგილზეა. ჩემი გეკრომატიკს მაინც სიმღერა არ აფრადნობა, სპეციალოზაიტი საუკუნე გავდით. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ არხი. აუ, Brawl Pass-ის გაქვესტეთ. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ და ლაიქით და გამოიწერეთ. ავიღოთ ახლა პინები და დავიწყოთ ეგრევე ოფენინგი ამ ბოქსების ერთ სული მაგროდის გავხსნი. თქვენ ისავით ვარ ხოდამ ეს პინიც თქმა უნდა ფსუნა ადგილზე არ. ალა, რაღაც პრობლემა ამ გავაფრი. ამომი ვარ ტიპა. ამოგივარდეთ. შენი ძირა. და გავხსენ პირველი Brawl Pass. არა, ბიგბოქსი შეზე გადავით. მეორე ბიგბოქსი და 88. ვიმე იზრდება კოინები, კი არა კლდება. შენ რა გინდა 99 15 ჯერ ამომივიდა, არაფერი არ ამომივიდა. დავაი რა ამიტი. აფუ შენი. აх, დიდი რა. მიდი ეგეთი უბედო ბოქსაფენი არა სწორს მქონია არ ხსნე მიდი ხა. ნეთ სპაიკი და. გადეთ მაინც და. გადეთი მაინც იყო სამ მიდი. 39. 40. 40. 39. არა ასე მიდი. ასე მიდი. გადეთი მაქს. კაი გადეთია. არაფერს არ ვამბობ, კაი გადეთია. კარგად მივდივართ მეგობრებო. ამ PowerPoint-ებს ვინახავ, მე გავმაქსო პრობლემებს და რაღაც რაღაცა 97-იო, კიდე რა გინდა. ეხლა ამ PowerPoint-ებით ვინ გავმაქსო? კოლონელი. ა რაც გინდა. მიდი. ფუშენი მამის დედის. ა ეხლა მეგაფოქსების ჯერია. მიდი რა. ხო. ხო. ციკლი. მეგობრებო, ყველა ვიყიდე ახლა ეს Brawl Pass-ი. თქვენ მომდი არ დაგაუჭყვეთ და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და უეჭველია. შუტიო ბიჭო. აჩვენე. შუტიო ბიჭო. არ გამოფრენ. უგონდა დასტურებულია Brawler-ი ამ. Brawler უნდა მოგივიდეს. დოი. Brawler უნდა მოგივიდეს. ალა მოგივიდეს. ლეგენდარულ მოგივიდეს. ჩემი რა. ხო რა დებილი გაჯეტები ამომი. ალა უშო. მე უნდა მოხსულიყო რა. აა დაგავაპაულებ ვიდეოს და დაგიბრუნდებით. დაუბრუნდით. გავხსენით შემდეგი მეგა ბოქსი. 6 კლიკი. 6 კლიკი მეგობრებო. იმედია რა მე ამოვა.
წესით უნდა მომგივიდეს. ჩემი რამდენი გაჯეტი? არაფერი არ მომივიდა, იმიტომ რომ ბევრი გაჯეტი მაქვს დასაგდებდა აკაუნტზე. იმდენი ბრაულერი მყავს უკვე. პერსელმა გააჯვიო. გიაქვს რაიმე დედა? ბიჭო. ა ბრაულერი უნდა ლეგენდარი. ლეგენდა. თქო ჩემი ხელი ბიჭო. ჩემი კაი. რამდენი გაჯეტია? მაგრამ გაჯეტები კაია. ახლა დავმაქსოთ ვოთ. Win colonel Ruffs at colonel Ruffs. Ხო, colonel Ruffs. Ruffs. Წავით. Maxot colonel Ruffs. Sorry, ვული მომენტი არასე. ბევრი გაჭიტხო დავი. Ილო, მიდი ამ ჩარდონატი თუ მაგარი. Так и წერს არ არის. Сауსე უდო კა სხვა მეთოდით დადეო. Давай. Коин тайм экса ჩემი ჯაფსუნა. Шеми кай ხუთი ახალი რაღაცა მაქვს. Коин я жоби там PowerPoint-ები წყო ვინმე და მაქსერა. Шути левел. Шеми ნახა ყუთები. Ой, мне кажу дебили хар. Вин гаоцли. Вот пити гаоцли хар. Вот power level то это. Ара чеси гаоцли. Туки. Кай ара ушос. Мегобрема შემიტოვებთ 1-2 ხელს და დაგიბი მოიცა. Wait. Сиспе. Ара. Сейсачу. Кай. Так, я иду шёл до унца. А мне вор моментос. Цаму. Да. Ой, мне губы. Да, я сюда его дала. Ой, мне губы. I'm with the like it for that. Это ехала ой. Друзи лайки, торе рапсуна моё თქვენთან და შეგჭამთ. მომკლეს ეგრევე. ძალიან გამოუცდელი ვარ რაფსით, არასდროს მითამაშია. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ცრაიში არ გამომიცდია. ოკეი, დავაი ახლა. კონცენტრირდეთ თამაშზე. აკეთ სპრაუტია, იზიზე მოკლავთ. ოი, მე ბორლი, ბორლი არ მომკლა. ჩაჭიგე. ოი, მე ვერ გავინდერიცმა. ხوار დაგიდროპო ისა. მომენტ სუპერი არა მოწუდია. აუ, кай რა, გადი მორტის თორ და გერხევა ხედავ, ძაღლია აქ. გიკმესი ცოდე მაქვს ხელი დაკოს. უი, ეს. კოდი თქო. და გატაკებთ რამის. ჩაჰამა ჩაჰუჰუ მაჩა. ой мне მეგობრებო ახლა ვარ ძალიან აჟიტირებული ой მე ჟაკავაკეთი აზრზე არა ვარ nice to meet you ой მე кай აღარ ფუშავ მე შენია უკვე ყველასი თორე fps-ი არა მაგრამ ოპს პრო ой, я котёни бруки. Ой, мамуль. Окрема. Рашу там. Старый аутшеник. А вот там всё вот. Эти мои стоят. Эти мне кемпиры. А это я не знаю, блядь, что. Кай супер, ну. ათასიანიო ბიჭო, აუ არ დამინახე ათასიანი ის. განდა რა რა ქვესტი გაგ დააწექი თუ დახანი? აა 15 მოგება მაქვს და 1000. აგონ სპეშალ ოფერი. აგი რამდენი ქვესტი აქვს შესასრულებელი? ოი მე.
აი ეხლა დაახებთ რა მოაგდეთ დღევანდელ ვიდეოში. ესე იგი, შელის მეორე გაჯეტი, რომელიც ახლობებოდი ერთ წელი. ენის მეორე გაჯეტი. არც თუ ისე ცუდი გაჯეტია. ასე კეთებს. ას ეს ფრენკის უძლიერეს გაჯეტი ჩემი აზრით. Ну, ერთ-ერთი უძლიერეს. Карги гаджетия. Эс старас ახალი гаджети და შუ? Эко. Карги, კიდევ ერთხელ ვითამაშებ და დაგემშვიდობებით, წავედი. ვიდეო ვითამაშო. არ ვიცი. Спраути хо кау, ту ар каус. Луи кау. Лу майнц браул пасис, браулерия цмао ახლა და Будет как проблемс. Проблемс. Кроу. Анлио. Раз это вот. Кай. Туалет дохте. Давай рендом. А, шит. То. То. Би. Би не вниса. Ой, ми. Ар вици, ра утка. Куи рагац. არ ვიცი რა ვთქვა. ჩემ პირველ ბრაულ პასი აკაუნტზე. წარმოგიდგენეთ როგორ მომეხოდება აკაუნთი? ოი მე. ბრაულერ როარ დამიგდო რაღაც გამიტეხა. ახლა იტყვის ეს იმდენ ბრაულერი გაგდაგდებულიო აღარ მოგცავდა. მე კიდე მინდა ბრაულერი და მოკობდი თუ შეიძლება. აх შეჭამა უკვებული. მართლა ვერ ბრაულერ. არ მაქსიმუმ მარტო 36. 36? აა, ბრაულფასი წაკითხე. ხო, და 36, იმიტომ რომ კოლონელ რაფსია ვარ. მოდი აქ. ოუაკ კარგ სკინიანია, მაგრამ სკინს რა მნიშვნელობა აქვს, ეხლა გამაძრობს ახს. უიფი. ჩემი კაი რა მაგარი ისო. არა მოკვდია მე. ვაი მე გოდ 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 გოდ. აქ ავტომატურად რა კენდიო ეს ფინე მოგები. დავაგდოთ მაინც ყოველი შემთხვევაში. ავიღოთ და წავედით. Push out რაც თავარია. აუ კაი. აუ კი არ მოგასვენებენ ჩემი. გუცუკა. კარგი თმეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. ნახვამდი. ვაი მე. კი ვერ მოსულებით. ამია. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ შემდეგი რა თამაში გადავიო. მაქს აქ ბლოკმენ და ზუბა, აი გაჩვენებთ ხოლმე. ეს ბლოკმენი და ზუბა. აა შევიდეთ და მეგობრებო, ასე ვიღებ ერთ-ერთი რეკორდერით, რომელსაც ქვია